ჩვენ ჯეკიმი 2014 წელს ვიხსენებ ხოლმე, მაშინაც ძალიან ბევრი ფემიციდის შემთხვევა იყო, დაახლოებით 25-მდე შემთხვევა იყო და როდესაც ილია უნიში პროფესორი მოკლეს თავის სტუდენტების თვალწინ, მაშინაც ძალიან შემზარავი იყო ეს ამბავი და სწორედ მაშინ შეიქმნა პირველად ქალთა მოძრაობა, რომელმაც გააერთიანა ყველა ქალი, პოლიტიკოსებიდან დაწყებული, ჟურნალისტები, მსახიობები, მოდელები, საერთოდ აქტივისტები თავისთავად და დაიწყო დიდი ტალღა მაშინ ქალთა მოძრაობის, რასაც მოყვა უამრავი კანონის ცვლილება, ბევრი კარგი პრაქტიკის დანერგვა, შემცირდა კიდევაც ფემიციდის შემთხვევები, ანუ ამ ყველაფერმა გამოიღო შედეგი, თუმცა ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენ ვუბრუნდებით ძველ ნიშნებს. და არის უარეს შემთხვევითი. ეს არაფერი არ არის შემთხვევითი, სახელმწიფო მოადუნა თავისი ყურადღება, შეარბილა სისხლის სამართლის პოლიტიკა, როდესაც საქმე ეხება ქალთა მიმართ ძალადობას, ოჯახში ძალადობას და უფრო მეტიც ბოლო ორი წლის განმავლობაში უმაღლესმა პირებმა, ხელისუფლების უმაღლესმა პირებმა თავად დაიწყეს წარმოუდგენელი შეურაცხყოფის მიყენება ქალებისთვის, მათ შორის პოლიტიკოსი ქალებისთვის, პირდაპირ სექსუალური შემიწროების ენის გამოყენება უმაღლესი ტრიბუნებიდან, საპარლამენტო ტრიბუნებიდან, გაუქმეს კვოტები, რომელიც თავად მიიღეს ოდესღაც პარლამენტში, უფრო ნაკლები ქალი გვეყოლება ვიდრე აქამდე და აი ეს უკანსლა, ეს უკუსლა თან ამ უკუსლას თან ახლავს უწყვეტი სიძულვილის ენა. უკვე სიძულვილის ენა მიემართება ყველას, არა მარტო ქალებს, ამით სხვადასხვა ჯგუფებს, მათ შორის ჟურნალისტები გახდნენ ძალიან დიდი თავდასხმის ობიექტები და ცხადია ყველა ის გენდერული იდენტობა და სექსუალური უმცირესობა, რომლებიც ისედაც მოწყვეტი ჯგუფები არიან და ზოგადად ისედაც დაუცველები არიან და აი ამ ვითარებაში, როდესაც მუდმივად გვესმის სიძულვილის ენა და სულ უფრო ნაკლებ ეფექტური ხდება ხელისუფლება, ცხადია ისევ იმატებს სასტიკი დანაშაულების რიცხვი.